გამოშვებას. Ახალი უწყებათაშორისი კომისიის პირველი სხდომა და რეკომენდაციები, რომელიც მთავრობას ოპოზიციურმა პარტიებმა და არასამთავრობო ორგანიზაციებმა მისცეს. ნაციონალები წინასაარჩევნოდ პოლიტიკოსთა დაკითხვის შეჩერებას ითხოვენ. საუბარი იყო იმ ძალადობაზეც, რომელიც არასაპარლამენტო ოპოზიციის გუშინდელ აქციებზე ხდებოდა. განაგზობს თუ არა ხელისუფლება დაკითხვების პროცესს, რეკომენდაცია სამ დღეში გამოქვეყნდება. ბელა ზაქაიძე ესწრებოდა სხდომას, სწორედ ის განაგზობს თემას. ბელა, რა აქცენტები, რა კითხვები დაისვა დღევანდელ სხდომაზე? ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ ეს იყო უწყებათშორისი კომისიის პირველი სამუშაო შეხვედრა. კომისიამ რამდენიმე რეკომენდაცია მიიღო. ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია ის იყო, რომ პარტიებმა ხელი არ შეუშალონ ერთმანეთს წინასაარჩევნო კამპანიის წარმოების დროს. გუშინ თელავში მომხდარი ინციდენტის ამსახველი ვიდეომასალა ერთ-ერთი იყო, რომელიც იუსტიციის სახლში თვითმმართველობის არჩევნების წინ პირველ უწყებათშორის კომისიის სხდომაზე განიხილეს. საქართველოს 5 რეგიონში ნაციონალური მოძრაობის აქციებზე თავდასხმის ამსახველი ვიდეომასალა კომისიის სხდომაზე ზურაბ ჭიაბერაშვილმა წარადგინა. კომისიის მთავარი რეკომენდაციაც სწორედ ამ საკითხზე ხებოდა. თეატრულუკიანმა ყველა განსხვავებული შეხედულების მქონე მოქალაქეს და ორგანიზაციას მოუწოდა თავი შეიკავონ მსგავსი თავდასხმებისაგან. კომისიამ კიდევ რამდენიმე რეკომენდაცია შეიმუშავა. რეკომენდაცია ეხება აგრეთვე პოლიტიკური პარტიების აქტივისტებს, რომ პარტიებმა უზრუნველყონ შიდა პარტიული დისციპლინა და აქტივისტებმა თავი შეიკავონ კონკურენტი პარტიის შეხვედრებზე დასწრებისგან, კონტრაგიტაციისგან. ყველა სამინისტრო, როგორც ჩარშან, გამოსცემს საკუთარი საჯარო მოხელეებისთვის ინსტრუქციებს, თუ რა არის ნებადართული და რა არის აკრძალული საჯარო მოხელისთვის მომავალი ორი თვის განმავლობაში. რა შეეხება პოლიტიკური პარტიის წევრების დაკითხვებზე დაბარებას, წულუკიანის განცხადებით ამ საკითხზე კომისიის რეკომენდაცია ორშაბათისთვის გახდება ცნობილი. ნაციონალური მოძრაობა კომისიისაგან რეაგირებას სწორედ მათი აქტივისტების დაკითხვებზე დაბარებაზე და წინასაარჩევნო კამპანიის დროს ძალადობაზე ითხოვს. უთხარი კიდევაც თავმჯდომარეს, რომ ამ ფორმატში კომისიაში მონაწილეობა ჩვენი მხრიდან შეუძლებელი გახდება, თუ ძალადობის ის ფონი, რაც საქართველოში არ შეიცვალა და კომისიამ არ გადაგმა ქმედითი ნაბიჯები. ჩვენ დაველოდებით კომისიის რეაგირებას მომდევნო სხდომისთვის და ბუნებრივია მოგახსენებთ ჩვენ პოზიციას. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლის ლევან ნატროშვილის განცხადებით, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ პირობა დადო, რომ გუშინდელი ინციდენტების მონაწილე პირების შესახებ ინფორმაციას გადაამოწმებენ. მათი გვარების სხდომაზე ნაციონალურმა მოძრაობამ წარადგინა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კი საპრეზიდენტო არჩევნების წინ უწყებათშორისი კომისიის მიერ შემუშავებული 17-ვე რეკომენდაციის ამოქმედებას ახალი კომისიის მიერ ითხოვს. Ну დაველოდებით კონკრეტულ დარღვევებს და ყველა ის რეკომენდაცია, რაც ადრე ამ კომისიას აქვს მიღებული და უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ კარგი რეკომენდაციები აქვს წინა საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდში მიღებული, ისინი ასე თქვა მიიღოს ერთი ზოგადი რეკომენდაცია. ჩვენი რეკომენდაცია ისე რჩება, რომ არჩევნებამდე ახლო პერიოდში თავი მაქსიმალურად იქნას თავი შეკავებული წამყვანი პოლიტიკური ფიგურების, ასევე რიგითი აქტივისტების საგამოძიებო სტრუქტურებში დაბარებისგან, მითუმეტეს ბრალის წაყენებისგან შესაბამისად, თუ ეს გადაუდებელი აუცილებლობა არის. საკუთარი წინადადებები ჰქონდა არასაპარლამენტო ოპოზიციას. ახალ მემარჯვენეებს აინტერესებდათ, რამდენად ეფექტური იქნება კომისია და მოახდენს თუ არა სწრაფ რეაგირებას წინასაარჩევნო პერიოდში სხვადასხვა დარღვევებზე. ჩვენ დღეს უფრო ორგანიზაციული ხასიათის შეკითხვები გვექნება, თუ რა ინტენსივობით იმუშავებს უწყებათშორისი კომისია, მის შემადგენლობაში არის თუ არა რაიმე სიახლე, რა ოპერატიულობა ექნება უწყებათშორისი კომისიას ზომების მიღებასთან დაკავშირებით და რამდენად ეფექტური იქნება ამ კომისიის მუშაობა. იმიტომ რომ გარკვეული პლუსებთან ერთად იყო ნაკლოვანებები წინაწლებში. უწყებათშორისი კომისიის მორიგის ხდომა ორ კვირაში, 25 აპრილს გამართება. მანამდე პარტიის წევრების დაკითხვებზე დაბარების საკითხზე კომისიის რეკომენდაცია გამოქვეყნდება. და რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ განცხადება გავცელა გუშინდელ ინციდენტებთან დაკავშირებით. როგორც სამინისტროს განცხადებაში აღნიშნული, გუშინ მომხდარ ინციდენტებთან დაკავშირებით რეგიონებში დააკავეს 7 პირი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 166 მუხლით, რაც წვრილმანხული გნობას გულისხმობს. ეს მუხლი 100 ლარიდან ითვალისწინებს ჯარიმას ან 90 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას. ჯერჯერობით უცნობია, ხვალ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო. მადლობა ბელა. ბელა ზაქაიძე უწყებათაშორისი კომისიის პირველი სხდომის შესახებ საუბრობს.